მტერი ვარ, საჭმელი რო არ გვაქვს. ვერ უძლებ შემშელობას და საერთოდ არაფერი არ მჭამია. რატო? იმიტომ რომ დედაჩემს არ აქვს საშუალება. საკმარისი ტანსაცმელი თუ გაქვს? არა. ფეხსაცმელები არ მაქვს. მარტო ეს მაქვს. ეხა მინდა ზამთრის. რომ არ დამისალდეს და თბილი რომ იყოს. ცივა ფეხებზე. შენ რა სურვილი გაქვს? შენთვის რა გინდა? თოჯინა. სათამაშოები გაქვს? არა. რითი ერთობი ხოლმე? წიგნებით. როგორი თოჯინა გინდა? რომ მღეროდეს. რაც ამცღერის მეც გავიმეორებდი მაგ სიმღერებს. ფანქრები და კალმები და საშლელები. მარტო ძველი ფანქრები მაქვს. ჩემო ალუჩავ, გაგიშლია ადრე კვირდები, თებერვალია შენ კი თითქოს ზამთარს კვირდები, ჯერ ისე ვისე ზამთარი ქარი დააფორიაქებს, მოხდება ასეც თოთო კვირც უცე მოათოვს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.